გილოც აქვს ნათლისღირი წმინდა დღესასწაულს და ყველა ეს მოგილოც აქვს სულიერ საქართველოს დღევანდელი დღის მადლი მოეფინოს და ეფინება კიდევა სულიერ საქართველოს და ძელს კაცობრიობას იმიტომ რომ დღეს მოხდა ნათლისღებაი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და დღეს აღვასრულე ჩვენ ერთ-ერთი უდიდესი სასწაული რომელსაც დაედო იმ დროიდან დასაბამი ეს არის წყლის კურთხევა რის შემდეგაც ბუნებრივი მოვლენა ღირებიეს და ქრისტე შემიმოსილეს ალილუია განიბანება ხევალით ის ალელა სახელ და მამისა და ყურებდა მეტის ამის აი ეს სახელ და მამისა და ძისაკა მასო გაცო მოხ მონაზონი იოანა მეტის ამის აი ეს სახელ და მამისა და ძისაკა ძაკუნი ეს კარგი ეს დაიხინე ბახე დავაყენო ხალხო და აი მამისა გოდი განვალება მონახულსა რომანი მონახულსა ხედარი მამისა ხალე წელში გაიშალე გაიშალე სალამ შულებს ახალ მამისა მე ის აბი აშიგებს ესე მომხდარა განვალება ხევალეთისა ვაი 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 ყურებითაც მინდი სამის აი ეს და სახელთა მამის. აუ, უჰა.